რაც უფრო ბევრი სირთულე შემხვდა ცხოვრებაში, მით უფრო მეტად გამძლიერა ამ სირთულეებმა და უფრო მეტად მიზანდასახული გავხდი, რომ გადამელახა ყველა ბარიერი. არავის არ უსურვებ იმ გზის გავლას, რაც მე გამოვიარე. არასდროს არ უსურვებ. მაგრამ საჭიროა, რომ უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეთ ხალხს, რომ შვილებსაც ჩაუნერგონ, რომ ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ხალხი, ჩვენ ჩვეულებრივად გწის, ჩვეულებრივად როგორც ნებისმიერ ადამიანს, ჩვენც რაღაცა გვყივა, ჩვენც რაღაცა გვიხარია. რომ არა, ჩემი დიაგნოზი, მე მგონი, რომ მაინც ასეთი ვიქნებოდი, მაგრამ დიაგნოზმა მაინც თავისი კვალი დააჩნია, იმიტომ რომ მე უფრო მკვეთრად შევიგრძენი, რა არის ცხოვრებისეული სირთულეები. მე ვარ ლია ქიმერიძე, 59 წლის, ცხოვრობ თბილისში, ცერებრალური დამბლის დიაგნოზით. ძალიან ბევრი ბარიერი გადავლახე. ასეთი დიაგნოზი რომ მქონდა, ძალიან ხშირად ვიყავი ბულინგის მსხვერპლი. ძალიან რთული ბავშვობა გავიარე, იმის გახსენებაც კი მზარავს. როდესაც ქუჩაში დავდიოდი, ყველა ბავშვი დამცინოდა. 14 წელი მკურნალობდი ყირიმში, ევპატორიაში, რამაც დიდი შედეგი მომცა. 2 წლის ასაკიდან დაწყებული დავდიოდი სამკურნალოდ ევპატორიაში. ჩემი ძირითადი მხარდაჭერი იყო დედა. სკოლის დამთავრების შემდეგ დავამთავრე კავშირგაბულობის ტექნიკუმი. შემდეგ დავამთავრე ისტორიის ფაკულტეტი, უნივერსიტეტი. მე ჩემ თავს ყოველთვის უკეთებდი, აი ბავშვობიდან დაწყებული, ყოველთვის უკეთებდი საკუთარ თავს გამოცდას. რა შემიძლია მშობლების გარეშე რომ გავაკეთო. და ყოველთვის ესეთი მიზანი მქონდა, რომ ყველაფერი მაქსიმალურად გამეკეთებია დამოუკიდებლად და ასევე იმიტომ გავაგრძელე სწავლაც, მე მუშაობაც, რომ დედამ და მამამ ითხრეს, რომ რად გინდა სამსახური, ჩვენ ყველაფრით უზრუნველყოფთ, მაგრამ მე მინდოდა, რომ ჩემი თავი გამომეცადა რა შემეძლო ამიტომ და შევისწავლე ეს პროფესია, სპეციალურად ვეძებე ისეთი სამსახური, რომელიც იქნებოდა დომი არის სამუშაო, ანუ სიარული არ მომიწევდა და ისე ვიმუშავებდი. მე ძირითადად დავამთავრე ტელეგრაფისტის სპეციალობა, ანუ დეპეშებს ვაგზავნიდი. მე საქალაქთაშორისოშიც ვიმუშავე, საქალაქთაშორისოს შეკვეთებს აწყობულობდი და ამჯერად ეხლა ეს პროფესიები რომ აღარ არის, ეხლა მუშაობ ოპერატორად. სამწუხაროდ საქართველოში, როდესაც ხედავენ შეზღუდული შესაძლებლობის პირს, ექნებათ დავიწილება თითქოს ჩვენ ვართ გონება შეზღუდულები და ვერაფერს საზღრავთ. ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე შესაძოდაო, კი მაგრამ გარეთ რატო გამოდიხარ, პატრონი არ გყავს და ესეთი ფრაზები ხშირად მესმოდა, რომელიც ძალიან თგუნავდა და დღესაც არის ეს ფაქტორი და რა მჭირს მაგათი საცოდავ, რატო უნდა იყოს ეს ფრაზები, რატო უნდა მესმოდეს, რატო ვარ საცოდავი? არავიზე ნაკლები განათლება არ მაქვს, არავიზე ნაკლები აზროვნება არ მაქვს და რატომ არ არის თვითშეგნება აქ ის, რომ ჩვენც ხალხი ვართ და ჩვენც ადამიანები ვართ და სრულყოფილი წევრი ვართ საზოგადოების. ვთქვით, რომ ბევრი სიკეთე გავაკეთო შეძლების დაგვარად, როგორც შემიძლია. თუ ვინმე უჭირს, შევეცდები, როგორც შემიძლია დავეხმარო, იმიტომ რომ ვიცი გაჭირვება რა არის. ყველანაირი პრობლემა ვიცი, გამოცდილი მაქვს ცხოვრებისგან და ვცდილობ, რომ სხვასაც შეიძლება ადამიანი არ იყოს შეზღუდული შესაძლებლობის პირი, მაგრამ მასაც ჭირდებოდეს დახმარება და მეც ვცდილობ, რომ შეძლების დაგვარად დახმარების ხელი გაუწოდო. მიუხედავად ჩემი დიაგნოზისა, მე არ დავეცი სულიერად და რაც შეხება პირებს, რომლებიც არიან სახლში და არ ფიქრობენ გამოსვლას, იმის გამო რომ საზოგადოება გარიყავს, იმის გამო რომ საზოგადოება დასცინებს, მე მათ მოუწოდებდი, რომ აუცილებლად გამოვიდნენ, ყველა ბარიერი გადალახონ აუცილებლად. არ მიაქციონ ყურადღება ვინ რას იტყვის,
და საკუთარი მიზნისკენ იბრძოლონ. აუცილებლად ყველა შემოპირმა უნდა დაისახოს მიზანი, რომ ცხოვრება გააგრძელონ.